Ოციწლის შემდეგ სამშობლოში დღეს ქარვასლაში რუსეთში მოღვაწე მხატვრის ომარ ჩხაიძის პერსონალური გამოფენა სინათლის ტრანსფორმაცია გაიხსნა. აბსტრაქციებით, პორტრეტებით და ნატურმორტებით აწყობილი ექსპოზიცია მხატვრის მიერ სხვადასხვა დროს შესრულებული თითქმის ყველა სერიას აერთიანებს. დამთვალიერებელს შესაძლებლობა აქვს იხილოს ომარ ჩხაიძის განსხვავებულ ჟანრში შესრულებული 50 ფერწერული ტილო. გამოფენა ერთდღიანია და ხვალ დაიხურება. ეს ახალი ნამუშევრები რომლებიც არის. მინდოდა რომ ქართულ სივრცეში გამომეფინა, ჯერ სხვაგან არ გამომფინე. გამოფინა შემდეგ იქნება პარიზში, ლონდონში და ტოკიოში უნდა იყოს. აი ნახოთ როგორი გაგრძელება ექნება. თითქოს უსაზღვროა და თითქოს არაფრით არ არის შეზღუდული. ამავე დროს თქვენ ხედავთ, როგორი მინიმალისტური არის და როგორ ახერხებს ის, აი რამდენიმე შტრიხით. ძალიან ესეთი აი მოზომელი პალიტრით. მას რაღაც თავისი მთავარი სათქმელი. არსებობს გამოფენების ძალიან იშვიათი და ცოტა რაოდენობა, რომელიც ამდენად სასიამოვნო ემოციას იწვევს ყველა სოციალური ფენის დამთვალიერებელში. და იცით რატომ? ეს ერთგვარი მისტიციზმის და ამავე დროს რაღაცა პოზიტიური განწყობის ნაზავია.